გითხარით, აქ ირგვება ხე, ესე იგი ორი ხე ირგვება, ერთი ხე არის საქართველოს ფოტოგრაფთა ასოციაციის სახელით, ხოლო მეორე ხე არის კონკურსში გამარჯვებულების სახელით. აი ახლა ნინო რგავს ერთ ხეს, აი ამ პარკში. ნახეთ რა ხდება, შეხედეთ. ნახეთ რა ხდება აი ამ პარკში. ჩვენ ახლა ვრგავთ ხეს. ხეს ვრგავთ, ხეს. აი ამ ნაცვს. აი ასე, მიდი ნინო. მიდი. მეც მოვალ გვეყოფა კაცო, გვეყოფა. ასე. აი დირექტორი აქ არის. ოლა ფასკუ პროსა ძეთა დაგვეჭინა. მიდი. არა, ლაივი სამწუხაროდ არ არის, ინტერნეტი არ აგვაქვს აქ ამ მომენტში, მაგრამ არა უშავს. მე რეალტორ ხარ, და? მე მეგობრებო. Я что вы знали? Я старый, садов. То есть я сады люблю. Я экологию люблю. Моди тайкаве шен. Я цветы люблю. Сейчас она тоже придёт. Поэтому я хочу здесь тоже. Моди садить вот это дерево. Знак дружбы. Дайте мне этот тоже. Вы снимали? Нет, я браты. Знак благодарности вам. Ещё раз благодарю вас. И с удовольствием я принимаю участие в посадке этого прекрасного дерева. Это ваши деревья будут? Да, они наши деревья. Будете приходить поливать? Обязательно. Да. Мы будем приходить. Мы в Баку часто бываем. Будем приходить, контролировать. Контролировать. Там как, что. Это каха. Рамхала садрек зелуа. Даргек. Опа, моди. Опа. Кочагат. აბა თითოც. ორი მოიხედეთ რომ აიღეთ მიწას. აქეთ რა მოხედა? გავიდა. ოი, извините, пожалуйста. იმას მოიტაცებენ დროს. არა, აქეთ ხარესაც უნდა. ის უკან ქაქანებს. მოდი. მოდი გიო, ახლა შე. მოდი გიო. ეს მე ბაღესაც ყავს. Посмотрите меня. Каха. Окей. Спасибо. Ой, ничего. და მეორე ხე, მეგობრებო, მეორე ხე ირგვება კონკურსში გამარჯვებული ავტორების სახელზე. აი მეორე ხე. ახლა მე გაჩვენებთ. რა? რატო რაშია საქ? რა ჩემი მებაღე ვარ მოხსო თურაში? ფოტოში აი. აბა, დავანა, აბა. მაიც. სახე რა, ახლა ნუ მე პალივალი? პაკა ნიპალივალ, პაკა. ნუ აბიზაცინა. მაცალე კაცო გადავიღო, აქეთ უნდა გადავიღო, დამაცალეთ ერთი წამი. ხო. Это победившие конкурсанты уже копают. Уже копают, да. Вот так. Молодцы. Так. А сейчас я покажу вот это я хочу вам показать. Смотрите. Минуточку.
Вот что тут написано, да? Ай, ра, ари, ак, мегобрево, тацалили, нахет. Это только отметить надо. Ეს ერთი. ახლა მე მოუძებნი სადარი მეორე. მეორე, აა, აი მეორე. აჰა. ნინო, ერთი წუთით მეორე პოსტამენტიც უნდა გადავიღო. Это второй постамент, да? Запасной. Не запасной. Один ассоциации фотографов Грузии. А другой конкурсанты, то есть победители Джорджин Драк. Вот. Ой, аккуратно, аккуратно. Побереги. Надежда, не убейте никого. Побереги. Бля, я хрень, Андрюш, давай. Не, подожди, я сейчас... Давай, дали мне рассадить. Не, раньше было очень модно, да, женщина с веслом. Сейчас очень модно женщина с лопатой. Ну-ка. Ну-ка. И главное, мужики стоят и смотрят, как... И сфотографируют, да? Ну, гачонет, шоридана, смотрит, хэби даургет, ра. Хэби даургет, там, подошёл. ძალიან სტუმართ მოყარე ხალხია. Да როცა ჩამოხვალთ ბაქოში იქნებით, მოვბრძანდით, მოrcყეთო, თქვენი ხეებიო, თქვენი სახელის არის. ხო, ამ ხეებს ახლა როგორ არის, თვით მეგობრებო? ყოველას აქვს თავის პასპორტი. ანუ ამ ხეებს ყოველას ახლა ააკრავენ პასპორტს, რომ ეს დარგულია ამის მიერ, ამ ადამიან ღონისძიებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. და ეს ხე გაიზრდება და ეს ისტორია. რამდენი ადამიანი ვიცი მე პირადად? Рандени, რომელსაც მის ცხოვრებაში ერთი ხე არ აქვს დარგული. ალბათ კითხავთ თქვენ თუ გაქვთ დარგული. კი, როგორ არა, სოფელში ბევრი ხე მაქვს დარგული, მათ შორის ხილის ხეები მაქვს და დეკორატიული ხეები მაქვს დარგული, მაგრამ ბაქოში ნაღდათ ხე არ ყოფდა დარგული და ახლა ხეც დავრგე. ხე დავრგე ნამდვილად და აუცილებლად მე ჩამოვარდა ამ ხეს, მე მოვინახულებ და მოვწავ კიდევაც და მივხედავ კიდევაც, აბა, რატომაც არა. კეთილი, სულ ეს მინდოდა მეთქვა და მეჩვენებინა, ახლა ფოტოებს გადავიღე. პროექტ.